ვზივარ და ვფიქრობ და ფიქრიც დაღლილს, რამდენი რამე მინდა დავწერო. თურმე ცხოვრება დიდი გიბეა, ცდილობა სულას რომ იპოვო სახლი. გულში ფიქრია უძიროავი, ხშირად მცარედ გვიცდის სულს გვივსებს დარდით. ვცდილობ გადარჩე და ჩაანაცვლო შენთვის დამდგარი სიბნელე ნათლით. იმედი ჩვენში არსებობს მანამ, სანამ სულია ჩვენ თბილ სხეულში. მე ვიცი ისევ გაზაფხულდება და გვირდებს გაშლის სიასამანი. მე უკვე გიცნობ ფიქრს ჩაუსახლდი, ბინა დაიდე მღუპ დრო და მშვიდი. დროა მიიღო რაც ჩემად გჩემობს და სამყაროში შენ გაჩნდი ერთი. ერთად ვისწავლოთ მიწის დაბარვა, ერთად დავთესოთ პურის ხანები. მერე გავზარდოთ წყალიც დავსხათ, მოსავალს მოგვცემს ისიც დონობით. იცი ძალიან მცირედ იყო ხნის, სიყვარულით რომ აშენო სახლი. ყველა უჩქუო გააბოროტო, თუ როგორ დასთმო ეს ტკბილი სახლი. მე მინდა ვიყო ამ სახლის მკვიდრი, დიასახლისი გარს რომ გაგიხსნის, ღიმილით სავსე სახის დანახვა, ყველა დარდებს რომ იქვე მოგიხსნის. მზეს ვაბატონებ, ღრუბლებს გავფანტავ, ვარსკვლავებს შენთვის ავანთებ ცაში. უბრალოდ მენდე მომეცი შანსი, ყველა ოცნებას აგიხდენ ცხადში.